quatro cordas, Ana. O chapira sodana, lembra a mulher odana. ხუთი წლის ასირიელი ბიჭუნა არწიომა გვიყვება ლექს მშობლიურ ენაზე, რომელიც ბებიამ ასწავლა. საქართველოში მცხოვრებმა ამ ეთნიკური ჯგუფის ახალმა თაობამ საკუთარ ტრადიციებზე და კულტურის შესახებ მხოლოდ უფროსებისგან მოყოლილი ისტორიები დანიციან. საქართველოში ასურულენოვანი სკოლები გასული საუკუნის 20-იანი წლების შემდეგ აღარ არსებობს და ასურელთათვის მშობლიურ ენაზე წერა-კითხვის სწავლებაც მხოლოდ მათი ოჯახის წევრების ენთუზიაზმზეა დამოკიდებული. მიუხედავად ამისა, ჩვენი მასპინძლების და ყველა ასურელის ოჯახში კომუნიკაციის ძირითად ენად მაინც უძველესი ასურული რჩება. უფროსი თაობა კი წუხს, რომ მათი უნიკალური დამწერლობა დღეს მივიწყებულია და სკოლებში არისწავლება. ანუ მათ სურს, ანუ თავისი ენის შენარჩუნება დღეს იყო საუბარი კიდევაც, რომ ეს უნიკალური ენა მათ გადაარჩინონ. ამ კუთხით ისინი ნაწილმი მათგანი საუბრობდა შესაძლებლობაზე, რომ გახსნილიყო სკოლები და მათ შეძლებოდათ ბავშვებს განათლების მიღება თავიანთ მშობლიურ ენაზე, ასირიულ ენაზე. ასევე მათ ჰქონდათ, ასე ვთქვათ, მოსაზრება და ჩვენც ჰქონდა მოსაზრება, რომ რაიმე კურსები ყოფილიყო სკოლაში ან დაწყებით კლასებში ან გაკვეთილი ფაკულტატური ასირიული ენის შესწავლასთან დაკავშირებით, რომლებზე ჩვენ ალბათ ვიმუშავებთ და შეძლებს და გვარად დავეხმარებით მათ, იმიტომ რომ ეს უნიკალური კულტურა და ღირებულებები შევინარჩუნოთ. საქართველოში ამ ეთნიკური ჯგუფის ჩამოსახლება 1827 წელს დაიწყო და მასობრივი ხასიათი მეორე მსოფლიო ომის დროს მიიღო. დღეს გარდაბანში დაახლოებით 100 ასირიელი ოჯახი ცხოვრობს. როგორც ისინი ყვებიან, ახალგაზრდების სკოლის დამთავრების შემდეგ საქართველოს ტოვებენ და უკეთესი ცხოვრების ძიების მიზნით რუსეთში ან მეზობელ ქვეყნებში მიდიან. ამის მიზეზი მათი თქმით ძიმე სოციალური ფონი და უმუშევრობაა. მუშაობა არა, შემი გოგოც საავადმყოფოში მუშაობდა, სასწრაფოში უფროს ექთნათ. ეხლა რუსეთშია. ბევრი მიდის აი რუსეთში? კი, კი, ბევრი ჩვენი ხალხი გადავიდა რუსეთში საცხოვრებლად. იმიტომ რომ პირობები არ არის? პირობები არ არის, მუშაობა არ არის. ჩემი შვილიც იქ არის, გოგოც იქ არის, ჩემი ნათესები ყველანი უკვე იქ არიან, ცხოვრობენ რუსეთში. მუშობა რო არ არის, მუშობა რო იყოს, რატომ უნდა წავედნენ? აი არ არის მუშობა რო იმუშავა და იმის გულისთვის წავედნენ. ბევრი ჩვენი ახალგაზრდობა სული რუსეთში. ზოგადად დიდი პრობლემები არ აქვს დისკრიმინაციასთან დაკავშირებით? აქ ირღვევა უფრო ქალთა უფლებები, სოციალური პრობლემები აქვთ, როგორც მათ უთქვიათ, და ასევე აქვთ შიდა პრობლემები, ასე ვთქვათ, როცა არ არის სოფელში გზები, წყალი, გაზი. კონკრეტულად ამ ეთნიკური უმცირესობისთვის ნიშანდობლივი პრობლემების გასაცნობად გარდაბანში არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენლები ჩავიდნენ. ცენტრის იურისტების თქმით, პრობლემების მოსმენისა და იდენტიფიცირების შემდეგ ისინი დისკრიმინაციისა და სხვა დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში სტრატეგიულ სამართალ წარმოებასა და ადვოკატირებას განახორციელებენ, რათა არსებული ხარვეზების მინიმუმამდე დაყვანა მოხდეს. გარკვეული საკითხები უკვე მოვინიშნეთ, რა გზებით შეიძლება ამ პრობლემებზე მუშაობა იქნება. ეს საცხოვრებელი სახლების სახურავის ლიფტების პრობლემა, რაც უშუალოდ გარდაბანში ხორციელდება ეს პროექტები, თუმცა ეს მოქალაქეები ამბობენ, რომ მათ სამი წელია მიმართული აქვთ გამგეობისთვის. გამგებელიც შეიცვალა, წინას არჩევნებს ყოველ არჩევნების წინ პირდებიან ამ პრობლემების მოგვარებას, მაგრამ ჯერ კიდევ მოუგვარებელი, ამიტომ ჩვენ დავეხმარებით მათ, რომ უშუალოდ ადგილობრივ ორგანოებს მიმართოთ და ჩვენ თვითონვე აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა, რათა ეს პრობლემები მათ აღარ ქონდეთ. ასირიელების დიდ ნაწილს დოკუმენტაციებში ხარვეზები აქვთ, რაც გარკვეულ პრობლემებს ქმნის. ენობრივი ბარიერის გამო მათ ხშირად იმ სერვისებზეც არ მიუწვდებათ ხელი, რომელსაც სახელმწიფო ეთნიკურ უმცირესობებს თავაზობს. ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტები მსგავს ჯგუფებს ადგილზე უწევენ იურიდიულ კონსულტაციებს. პროექტის სახელწოდებით „ქალების რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების უფლებების დაცვის ხელშეწყობა საქართველოს რეგიონებში, ფარგლებში“ ქვემო ქართლის სულ 12 ვიზიტი განხორციელდება. ცენტრის იურისტები ყველა იმ პრობლემების იდენტიფიცირებას მოახდენენ, რომელიც აღნიშნული ჯგუფის წარმომადგენლებში ყველაზე მეტად ფიქსირდება.